Ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოგწონებით. განებირებულები ვართ ციგნის ბაზრობებით, ასე ვთქვათ და წინა საახალწოდ არაჩვეულებრივი ინიციატივა არის. ხო, ორ მაგათ უფრო სასიამოვნოა, რომ წინა საახალწოდ დღეები უფრო სახალისო და უფრო საინტერესო ხდება. მოგვიყევით მოკლედ რას ელოდება ჩვენი მაყურებელი ამ დღეების განმავლობაში, რატომ უნდა მოვიდეს თქვენთან? ესე იგი მე გეტყვით ორი სიტყვით 25-დან 28 დეკემბრის ჩათვლით თბილისის მოლში იმართება წიგნის საახალწლო ფესტივალი, რომელზეც ჩვენი გამომცემლები და წიგნის გამავრცელებლები უპრეცედენტო ფასდაკლებებით შესთავაზებენ წიგნებს მომხმარებელს, ყველა ჟანრის წიგნებს, როგორც უფროსებისთვის, ასევე პატარებისათვის. ხო, მართლა იქნება უპრეცედენტო ფასდაკლება? იდეაში ჩვენი მომხმარებელი, ვინც არის ჩვენი ლოიალური მომხმარებელი და თუ ხართ ნამყოფი მაისის წიგნის ფესტივალზე, რომელიც ტრადიციულად ტარდება, რა ვიცი, მე რაც მსმენია ხოლმე, კმაყოფილები არიან ფასდაკლებებით და ნამდვილად ხვდებათ ხოლმე ფასდაკლებები. ანალოგიური ფასდაკლებები იქნება უბრალოდ საახალწლოდ სასაჩუქრე პაკეტები და სპეციალური და ბავშვებისთვის განსაკუთრებული შეღავათები იქნება ახალწელთან დაკავშირებით. ყველა გამომცემელი თავისით ადგენს, ესე ვთქვათ, რომელი წიგნები რა ფასდაკლებით შესთავაზოთ და ახლა ყველა წიგნი რო ერთი და იგივე ფასდაკლებით იყოს ზუსტად, უბრალოდ შეუძლებელი არის რა და აქედან გამომდინარე ჩვენ დაახლოებით ესე ვამბობთ, რომ 35-დან 70%-ამდე და სასაჩუქრე რაღაცა პაკეტების ან რამდენიმე წიგნის შედენის შემთხვევაში შეიძლება უფრო დიდი ფასდაკლებაც გამოგვივიდეს. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ბევრი ღონისძიება არის დაგეგმილი. ხო, რა თქმა უნდა, აქტივობებთან შეხვედრა, ხო, როგორც მე ვიცი. ამის განრიგი დეტალურად რა ღონისძიებები, რა პრეზენტაციები, ახალი გამოცემების, ახალი წიგნების ავტორებთან შეხვედრები, რო ავტოგრაფით შევიძინოთ წიგნები, როგორ რომელ საათზე არის დაგეგმილი, ყველაფერი არის ჩვენი Facebook გვერდზე. მოდი უთხრათ მაყურებელს ეს Facebook გვერდზე. ქართული ასოებით არის საქართველოს წიგნის გამომცემელთა და გამავრცელებელთა ასოციაცია, ეს არის ერთი გვერდი და მეორე გვერდი არის თბილისის წიგნის საერთაშორისო ფესტივალი. ორივეგან პარალელურ რეჟიმში ვახდენთ მომხმარებლის ინფორმირებას და შეგიძლიათ დეტალები იქ იხილოთ. ოფიციალური გახსნა არის ხუთშაბათს პირველ საათზე. მეორე საათზე, როგორც ვთქვი. სადა არის თბილისის მოლი, რომ გადახვალ ხიძე მარჯვნივ? არა, ეს მგონი შემთხვევა, როცა ხიძე გადახვალ და სულ წინ უნდა იყოს. სადა თბილისის მოლი მართლა? ანუ დიღმში რო არის, გადაიხადა. კი, დიღმის ბოლოს არის, ანუ დიღმის იგეთ ფაქტიურად, დიღმის ტრასაზე. როგორც ახლში მიჭიროს დიოგენეს მიერ გამოცემული მილან კუნდერა, რომელიც წილად ხვდა ამ კვირაში უნდა წავიკითხო და ძალიან მიხარია თქვენი გამომცემლობა, რომელსაც აწერია ფასი 11.90 თეთრი. უფრო ცხადათ რო ვისაუბროთ, რა ფასად იქნება ეს ციგნი? აი, ნამდვილი ფასდაკლება. ესე რა ნიშნავს? და კიდევ რა დიოგენეს თემაც მითხარით, აბა რას ელოდება დიოგენეს? როგორც ყოველთვის აქტიურად ვერთვებით მსგავს აქციებში. თუ არ ცდები საშობაო ბაზრო პირველად ტარდება, ამიტომ გადავწყვიტეთ რომ დავამახსოვროთ ჩვენს კითხველებს ეს მოვლენა.
თან დღესასწაულები ახლოვდება და სადღესასწაულო განწყობის შექმნის თემაც არის. ამიტომ მართლა თქვენ კითხვას რო უპასუხო, მართლა განსაკუთრებული ფასდაკლებები გვექნება ზოგწიგზე 90%-ამდე ფასდაკლებაც, მაგალითად აი ეს საბავშვო 4 წიგნი როდეს. კი, ბატონო. აი ეს 4-ვე წიგნი მაგალითად ეღირება 10 ლარი. გავინაწილოთ? 4-ვე ერთად, ხო? ანუ 4-ზე ეღირება 10 ლარი. აი ქართველი ავტორების 3 წიგნი დევს, აი სვანური რო აწერია, ეგ და კიდე ქვეშ 2 წიგნი, ეგ წიგნები 3-ვე წიგნი ეღირება 2 ლარი მაგალითად. 3-ვე წიგნი, 3-ვე წიგნი. 3-ვე წიგნი ეღირება 2 ლარი, რომ ბატონო. მეგონი 100%. აი, შეგვიძლია. მეგონი კიდე გაჩუქნები. რა შეიძლება თარგმანებს, აი ნიმუშად რო ავიღოთ, ეს ჯეკერვაკის გზაზეა, კუნდერა და თუ არ ვწდები მესამე წიგნი რომელია? აა, ნახე. სარწმუნო ფისოსა. კურონე გუტი, ეს წიგნები ეღირება ყველა 7 ლარად. ეს შემთხვევა როცა მე მგონი ფასდაკლება მართლა ფასდაკლებაა და არა სადღესასწაულო ფასდაკლება. ეს არის წელიწადში ერთხელ, იმიტომ რომ მაისში ფასდაკლება ფესტივალის დროს, მაგრამ არა ესეთი და არა, ეს ასეთი გრანდიოზული ფასდაკლება. ხო, თორემ ახალი წლის ყველა უნდა რომ საჩქარი უყიდოს თავის ახლობელს და ყოველ ლარს მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რა თქმა უნდა, ზუსტად მაგიტო დაუგეგმეთ ეს ფესტივალი. ძალიან კარგი, მოგონი იმიტომაც გადავწყვიტეთ მოწვევა თორემ იგი თქვა რომ ფასებს მაღლოზღავება იყო. და აკვე მინდა თქვა რომ აი ხა რა წიგნები ჩამოთვალა და გამო ცემლობი დიაგონის გამოცემული წიგნები თითქმის ყველაზე ვისაუბრეთ უარსდები ამ 2-3 თვის განმავლობაში და აქვე მე მინდა დიოგენეს შევპირდი მაისში რომ ვიტყოდი რომ აბა ერთხელ დიოგენეს ალბათონ თამარიშ და ეთერში და ვიყავი არასწორად გაგებული აქ ანუ არასწორი ინფორმაცია ხო მე ჩავერთე სატელეფონო ზარით და რითიც გავაბრაზე ქალბატონი თამარ და ამ გადაშენებაში არა ადრე და შემდეგ აღმოჩნდა რომ მე თურმე სხვა რამე მითქოს და ვიყავი სხვა რამე გაგებული და ეხა პირდაპირ ეთერში მინდა ვთქვა რომ დიოგენი არის ერთ-ერთი საუკეთესო გამომცემლობა ვაღიარებ რომ ეს არის ჩემი ერთ-ერთი საყვარელი გამომცემლობა ყოველთვის თავაზობს და არა მარტო მე არ ვეკითხო საინტერესო წიგნებს და მინდა ვთქვა რომ სწორედ ვიყო გაგებული იმიტომ რომ დიოგენი არის გამომცემლობა ამ სიტყვის სრული მნიშვნელობით ეს არ არის ჩაოლებრივი სწორი მომენტი არჩი ამ გადავიდეთ პალიტრაელს წარმოადგენს და რომელსაც მოტანილი აქვს არა ჩაოლებრივი წიგნი ჩემი საყვარელი წიგნია ერთ-ერთი ხო სასაჩუქრე შეფუთვაში ხო მოგუწევი რა იქნება შენს მიერ თქვენს მიერ პალიტრაელის მიერ წარმოადგენილი ამ ბაზრობაზე და ფასდაკლებებზეც ვისაუბროთ ხო კი ბატონო. ჩვენ როგორც მაისის წიგნის ფესტივალის დროს ახლაც ვიქნები წარმოდგენილი ძალიან ბევრი სახეობის წიგნით, 100-ზე მეტი სახეობის წიგნი იქნება ძალიან დიდი ფასდაკლებით წარმოდგენილი, 50%-ამდე ფასდაკლებით. მათ შორის გვექნება ფასდაკლებით სასაჩუქრე შეფუთვებით. აი მაგალითად, აი ეს წიგნი ეშმაკსაც შეპრადა, რომელსაც ფასი არ შეცვლია და აი თავისი ფასი რაც არის, ამას მოაკლდება და არაფერი ემატება. გარდა საჩუქრისა, ან საჩუქარს ვამატებ და ფალს პლუს ვაკლებ. ეს არის ჩანთის საკიდი. ნუ რა თქმა უნდა თემატურად შეურჩიეთ წიგნებს. თქვა ძირს რა და დამზადებული არ იქნება. მაგრამ პრადაზე ლამაზად წავა. დამზადებული არ არის. ჩანთა რო არ დავდო თქვა ძირს, შეგვიძლია ესე მაგიდაზე. კული რაღაც აქვს ალბათ. არის გამომტო. ჩანთის კაუჩია ესე დაკიდებ მაგიდაზე. რას ლაპარაკობ? აა, მართლა? ორიგინალური და მოდი. შეგიძლია შენი სანტერესპედანსას ჩანდები ჩამოვიდეს. ჩამოვკიდო. ტარტებთან და ღვეძლებთან გვაქვს ხილის საჭრელი და ასე შემდეგ. ხო, ან თემატურად მიუსადაგეთ წიგნს აქსესუარიდან. და თქმა უნდა გვექნება, მე ყოველთვის კმაყოფილი ვარ ხოლმე, ერთადერთი შემთხვევა მომგონი, როდესაც ყოველთვის კმაყოფილი ვარ, როდესაც საჩუქარს ჩუქნი და ეს არის წიგნი და როდესაც მჩუქნიან წიგნს. ამიტომ ვიცი ყველას ურჩევ რა ალბათ საახალწოდ საუკეთესო საჩუქარია და თან 25-დან 25-26 შაბათკვირას უწევს მე მგონი ხო შაბათკვირას არის ღონისძიებები დაგეგმილი მაგალითად პალიტრაელს აქვს კვირას ბავშვებისთვის საახალწოდ განწყობის შესაქმნელად კი ჯერონიმო სტილტონი ეს არის მხიარული ჭკვიანი თაგვი რომლის პერსონაჟიც ანთოჯინო ყავს და ის გაართობს ბავშვებს კვირას 28 დეკემბერს
6 საათი და ნოოდებით ყველას მშობლებმა წავიყვანან თავიანთი პატარა. როგორც ისეთ იგეგმება სხვადასხვა წიგნის პრეზენტაციები ხო? კი, პირველ რიგში მინდოდა ძალიან რა დამიანონსებდნენ, რომ გუშინ ჩამოყალიბდით, ასე ვთქვათ, საბოლოოდ ამაზე, რომ ხუთშაბათს პირველ საათზე ჩვენს ჩვენი ფესტივალის გახსნაზე ჩვენი პარტნიორი წინანდილის პრემია, რომელიც 99 წლიდან არსებობდა და ეს არის ბატონ ზურეჟანიას სახელობის პრემია, რომელიც ახალგაზრდებს აჯილდოებს, ასე ვთქვათ, სხვადასხვა დამსახურებების გამო. ხო და აღადგინეს წელს. ხო, არისო. ხო და ჩვენ ასე ვთქვათ, ჩამოვაყალიბეთ გარკვეული ურთიერთობის ფორმაზე შევჯერდით და ჩვენი ფესტივალის ეგიდით და ჩვენი ფესტივალის ფარგლებში გახსნაზე ხუთშაბათს პირველ საათზე გამოაცხადებენ ვინ იქნებიან ასე ვთქვათ კანდიდატები ამ პრემიის მისაღებად, რომელიც უკვე მერე 9-ში გამოვლინდება პოეზიისა და პროზის დარგში. კი, ეს იქნება თითო დარგში სამი ადამიანი, სამი ახალგაზრდა შემოქმედი, რომელსაც გამოავლენენ ჩვენთან და ჩვენი ფესტივალის ეგიდით და შემდეგ უკვე იანვარში გაირკვევა თუ ვინ მიიღო ეს წინანდლის პრემია და ეს მინდოდა ძალიან დამიანოს. ხო, გახსოვს ახალი წიგნები რა პრეზენტაცია იგეგმება ივას წიგნების საუბარზე. აი დიოგენეს თუნდაც ეს ახალი გამოცემული წიგნები, რომლებიც იგეგმება, ასევე ძალიან ბევრი ღონისძიება აქვს. რომელი აი ხაც არის ვონეგუტის წიგნი თუ აი ბოლო გამოცემები, რამოდენიმე გამოცემა დაგვიგროვდა, რომლის პრეზენტაციაც არ გქონია და გადავწყვიტეთ რომ დავამთხოვოთ ამ ფესტივალს და იქვე იქნება. ეს როდის იქნება ზუსტი დრო რო ვიცოდეთ? ზუსტად რიცხვი არ მაქვს. ну что же сайтის გვერდით ანახო უკვე ვთქვი ხო რომ ფეისბუქის გვერდით ახლობით 20 22 თვეში უკვე 22 ღონისძიება არის ჩანიშნული მეტად დროები ეს ზეპირად არ გვახსოვს საქართველოს წიგნის გამომცემელთა და გამავრცელებელთა ასოციაციის და თბილისის წიგნის საერთაშორისო ფესტივალის ფეისბუქ გვერდებზე შეგიძლიათ რომ დეტალები ნახოთ ეს ეს თბილისის აკრი ხო მოკლედ რა არის წიგნის მე არ წული ასე რაღაც კიდევ ერთხელ გაიმეორე დაგიწერთ და დაგიტოვე არა მე ფეისბუქი არა ფეისბუქი მაინც აგავს ამიტომ საკო გვეტყვის მაგალითად როდის რა შეიძლება გამოიყენოთ ამ წიგნის ამონებს თეთრის შემდეგ მასა ინფორმირებული იქნები სრულად და წიგნის გამოცემელთა ასოციაციი გამოცემელთა და გამორცელებელთა ასოციაციი იცი შენ რომ დაფიქრე რთულიც არ არის წიგნის გამოცემელთა და გამორცელებელთა შინ არსობრივად მიმდეგი სიტყვა ხო და მინდა რომ ხალხი მე შეიძლება გამომწოთ თუ შეიძლება ვთქვათ ივა ფეზოშვილიყო ჩვენი წინა ბლოკის სტუმარი რომლის წიგნის პრეზენტაციაც შედგება სადებიუტო წიგნის და კიდევ რომელი ავტორები იქნები რომელი ავტორები წიგნები იქნება წარმოპრეზენტირებული. აა შამოგიას ირვაცე. ახალი ახალი კრებულის იქნება, ინტელექტი გააკეთებს ამის ინტელექტი შამოგი არის ბევრი პრეზენტაციას გეკმავენ და მათ შორის არის პატა შამოგიას ახალი კრებული, რომელიც პირველად იქნება ფაქტიურად წარმოდგენილი ამ ფესტივალზე. თვითონ თუ იცის ეს? კი, რა თქმა უნდა, ის ის არის. ამისთვისაც ახლა ზუსტი დრო სამწუხაროდ არ მახსოვს, მაგრამ შეგიძლიათ როგორც გითხარით, იხილოთ და დაესწროთ ამასაც. ასევე გამომცემლობა სიესტა გეგმოს რამდენიმე ახალი წიგნის პრეზენტაციას, მათ შორის არის ძალიან საინტერესო უცხოელი გერმანელი ავტორის წიგნი ჰელგა კურცხალიას წიგნი, რომელიც ქართველი კაცის ცოლი არის, ასე ვთქვათ, და ძალიან საინტერესო წერს, ასე ვთქვათ, ამის შესახებ და საქართველოს რთული პერიოდების შესახებ, რაც ვიცით ყველამ. რა ვიცი, აი პალიტრამ გითხრა თავის ციგნების შესახებ, ასევე საქციგნი შემეცნება. ნუ ფაქტობრივად ყველა გამომცემლობა, რომელიც მონაწილეობს თავისი ახალი ციგნების. ანუ მხატვრული ლიტერატურა, პოეზია, საბავშვო ლიტერატურა, ბუნებრივი ლიტერატურა, რა თქმა უნდა, აქტიურად და საბავშვო ლიტერატურა იქნება ფაქტობრივად ყველა გამომცემელს და გარდა იმისა, რომ ხოლო ციგნების შესაძენად არ მოვიყვანთ ბავშვებს, ძალიან კარგ გასართობ პროგრამას უზიანებს. ბავშვებს არ მოიწყენენ მოწმობა. ერთი დავიდეთ რომ 6 საათზე პალიტრაელი გეგმავს ბავშვებისთვის რაღაცა საახალწლო აქციას. რა წარმოდგენას შემეშვა 6 საათზე. ხო, რა შეეხება ზოგადად, ჩვენი მუდმივი პარტნიორი არის ეროვნული ბიბლიოთეკა, რომელიც მაისშიც იყო წარმოდგენილი, რომელიც ამ ფესტივალზეც ისევე როგორც მაისში ამზადებს საბავშვო კუთხეს. და მათ აქვს ახალი ინვენტარი, ასე ვთქვათ, სახატავები, სხვადასხვა გასართობი საშუალებები. სავარაუდოდ კი, ანუ ველოდებით, რომ ბევრი ბავშვები გვეყოლებიან სტუმრად და რახან საახალწლო ფესტივალია, განსაკუთრებულად ველოდებით მათ დასაყვედრად და მათ გასართობად.
აქედან გამომდინარე კიდევ გვეყოლება მოწვეული მხატვარი, რომელიც ბავშვებს წიგნის პერსონაჟებს, ასე ვთქვათ, დაახატავს სურვილის შემთხვევაში. ბავშვებს დაახატავს თუ ბავშვებს ერთად დაახატავს? ბავშვებთან ერთად დაახატავს ეროვნული ბიბლიოთეკის წარმომადგენელი და მეორე წარმომადგენელი სახელზე დაახატავს. ორივე იქნება. და ორი არში ჩამო ბავშვები, ეს არის. ბავშვი ჩამია. ხო, აი შეიძლება რომ შეგაწყვეტიო. აი ეხა გამიშთა ასეთი კითხვა სულ მინდა და მეკითხავ, მავიწყდებოდა. აი დიოგენეს აქვს ეგეთი არაჩვეულებრივი სერია ამერიკელებს, ხო? და ამერიკელებს. ძალიან კარგი სერია, იმიტომ რომ ბევრი ისეთი წიგნი გამოვიდა ამ სერიაში, რომელიც დიდი ხანი არ ყოფილა ქართულად. საერთოდ არ ყოფილა თარგმნილი და ბევრი ავტორი გამოჩნდა პირველი წიგნით ქართულად. მინდა მკითხო მაყურებელმა იცოდეს, რას უნდა ველოდოთ 2015 წელს, რა იგეგმება ამ სერიით. ესე იგი, ეს ორი სიტყვით რომ თქვა, ამ სერია ამერიკელები, როგორც სერიის დასახელება გვეუბნება, ეს არის სერია, რომელშიც გამოიცემა ამერიკელი ავტორები 20 საუკუნის და 21 საუკუნის ამერიკელი ავტორებზე ლაპარაკი. ყველა წიგნი პირველად არის ქართულ ენაზე გამოცემული. სულ არის ყველა პირველად არის ესე. ყველა პირველად არის, ერთი გამონაკლისი იყო, სილვია პლათის წიგნი იყო, ხელმეორედ გამოცემული, იმიტომ რომ თუ არ ვთქვი 90-იან წლებში ძალიან მცირე ტირაჟით გამოიცა, ერთხელ ჩაიკარგა ფაქტიურად და ის წიგნი იყო მხოლოდ მეორედ გამოცემული. დანარჩენი პირველად არის გამოცემული. რაც შეეხება თვითონ ავტორებს, ეს ავტორები, როგორც გითხარით, არის ძირითადად აქცენტი არის თანამედროვე ამერიკულ ლიტერატურაზე. ზუსტად ახლა ვერ გეტყვით, ეს მე-11 ტომია, კიდე 9 წიგნია დარჩენილი. ცხრა წიგნიდან გამოვიდეს. და რატო აირჩიეთ, მაინც მაინტერესებს ვონეგუტის ეს რომანი, მაგალითისთვის თქვა, რადგან ვონეგუტის წიგნი გვიჭირავს, ეს რომანი და არა თქვა ერთ-ერთი ყველაზე ესეთი ცნობილი და ასე ვთქვათ ლეგენდარული რომანი, თუ გამოცემული ქართულად ეს, ხო, ეს ნომერი 5, სასაკლაო ნომერი 5, გამოცემული ხო არა? არა, მალე გამოცემთ. აპირებთ. კი. ხო, ძალიან კარგი, ძალიან საოცარი. საოცრება ელის კითხოს მოკლედ თუ ისაა. მოდი ამერიკელებს ვარ გავსდეთ, მაგრამ გამარჯვებულს გამოვავდნენ ჯოის ქეროლ ვოტსის წიგნის შავი წყალი. ესეც დიოგენეს გამოცემულობა სხვა. ეს გამარჯვებული არის მარია ვაჭარაძე, რომელმაც სწორი პასუხი გასაჩვენს კითხვას, პასუხი მისი არის პულიცერის პრემია და სწორი არის. მოდი ხუმორში თქვენ, იმიტომ გამიდა ბოლოს წავიდეთ უკვე ბოლოსკენ, იმიტომ რომ ეს არის შეხუთული ვარ დროში. არა, მაგრამ მაინც ბოლოსკენ წავიდეთ და თქვენ რას ველოდოთ 2015 წელს? აი ესე ვიტყოდი, ასე და ფორმულირებას ასე დავსვამდი ამ კითხოს. კი ბატონო, ჩვენ გვაქვს ახალი სერია. ეხლა არ დაიწყო კიდევ 100 წიგნი, რომელიც უნდა წაიკითხო სანამ მოხდები, ესაა 59 წიგნი, კიდევ დარჩა 10 წიგნი, გუშინ გამოვიდა ტოლკინის ჰობიტი, რომელიც ძალიან პოპულარულია, ასევე გამოვეცით თინეიჯერული ლიტერატურა, ლაბირინთში მორბენალი და ეს იქნება ალბათ რამის სერიას ხوار გეგმო დავატოვოთ, როგორც ყოველთვის. ეს არის სერია, შემდეგ ისევ ტოლკინია, შემდეგ If I Stay-ის ანუ ქართულად გამოვცემთ და თინეიჯერებს ელოდებათ მართლა დღესასწაული 2015 წელს. ასევე რა თქმა უნდა ვაგრძელებთ ჩვენ სერიას, საქართველოს ილუსტრირებული ისტორია, რომელიც ხალხს დავიწყეთ, ესე ცერიულია და გამოცემს თანამედროვე ქართულ ასას რა ძალებს ციგნებს რადგან შეიძლება. არა, ის მაიას მე როგორც ვიცით, დარჩი ეს ის არის, ხო? რა ქვია, იდეა. ამ 50 ციგნს არ უცოცხალი ხარ, ხო? ისეც მარიკას 50-ივე რა უნდა ოქრა. არა, ხო და რო ეს რამდენიმე წლის ხო, კარგი იდეა იყო, ხო, ეს არის, რომ ციგნები უნდა წაიკითხოს, არა უცოცხალი ხარ და ვაშე შაყირო. და ცუდი ასე ცეცები. არა, ჯახნობა რომ დაარქვი, არა მოკვდები, გარდაიცვლები. 50 ციგნს არა გარდაიცვლები. წაიკითხე და უფრო წაიკითხავ, იმიტომ რომ ფიქრი ახლდება ეგონა. მოასწრო. არაცოცხალია ორი გამომცემელი, წარმოიდგინე კიდევ არის რამდენიმე გამომცემელი თქვენს გარდა და მე მგონი მასა წინ 2015 წელს გველოდება ძალიან საინტერესო და მრავალფეროვანი სამშაბათები და ძალიან დიდი იმედი მაქვს. დიდი მადლობა მოგწერებისთვის, წარმატებას ვისურვებ. კიდევ ერთხელ Facebook-ში აკრიფეთ. დაიწყე? საქართველოს წიგნის გამომცემელთა და გამომცემელთა ასოციაცია ან თბილისის წიგნის საერთაშორისო ფესტივალი. ეს არის 25-28 დეკემბერი თბილისის მოლში. მეორე სართული. რო გადახვალთ დიღომს მარჯვნე ვარ ჩასახვევი. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. მადლობთ. არ გადავთ.